Ruslan, როგორ ავაჩქარო მობილური ინტერნეტი? თუ გინდათ მოუმატოთ მობილური ინტერნეტის სიჩქარე, გახსენით პარამეტრები, შემდეგ აირჩიეთ კავშირები, კავშირების არჩევის შემდეგ აირჩიეთ მობილური ქსელები, შემდეგ წტომის წერტილების სახელები, შემდეგ აირჩიეთ სიმბარათი, რომელსაც იყენებთ ინტერნეტისთვის, მოდი ავირჩიო პირველ სიმბარას, დავაჭერ მასზე, შემდეგ ჩამოვიდეთ ქვემოთ და ავირჩიოთ არხი. არხის არჩევის შემდეგ გადიშეთ დაუზუსტებელი და მონიშნეთ ეს 9 ფუნქცია. აი ესე, შემდეგ დააჭირეთ OK-ის ღილაკს, შემდეგ დააჭირეთ 3 წერტილს და შემდეგ დააჭირეთ შენახვას. ამის შემდეგ კი დავანახავთ შედეგს. ვიდეო ამით დასრულებულია, გამოიწერეთ არხი.